დიდი მადლობა საშუალების შემიძლია ვისაუბრო საოცარ ადამიანებთან ერთად მივესალმები ტელემაყურებელს. მე გეთანხმებით ეს ყველაფერი ჩვენ მხოლოდ გვაბრაზებს. იცით როგორი ბრაზი მაქვს? აი ეხლა რო ვთქვა რომ არაფერზე არ ვბრაზები მოგატყუებთ და ამ ყველაფერს ღიმილით ვუყურებ, იმიტომ რომ ხან მეღიმება, მაგრამ გულში არის დიდი ბრაზი. პირველ რიგში ეს ბრაზი არის გამომდინარე იქიდან, რაც ჩვენ ნახეთ აი ბოლო პერიოდში, იმიტომ რომ როდესაც მშობლები მიყვებოდნენ ამ 9 აპრილის ისტორიას, ჩვენ ვიცოდით, მაშინ იგვებრძოდა, იმიტომ რომ ეს ჩვენს უგვებრძვის და ჩვენი მტერი ერთადერთია და ეს ერთადერთი მტერი არის რუსეთი, ეს ყველამ ვიცით ძალიან კარგად. მაგრამ მე ცხოვრებაში ვერ წარმოვიდგენდი თუ მე აი ამ ასაკში, ან ნებისმიერ ასაკში, ჩემი თვალით ვნახავდი იმ ყველაფერს, რაც ხდებოდა ჩემს ქვეყანაში. ჩემს ქალაქში, როცა ქართველი ქართულს ასისხლიანებდა, სასიკვდილოდ იმეტებდა, ეს ჩემთვის ისეთი წარმოუდგენელი იყო და დღესაც ისეთი კოშმარია ეს ყველაფერი, რომ აი საერთოდ რაზე უნდა ვისაუბროთ, რა დემოკრატიის რაღაცაზე უნდა ვისაუბროთ, მიმართულებაზე. ამ პარტიისგან დემოკრატია კი არა, აი ყველაფერს უცელოდება უკვე ხალხი. და იცით როგორი შეგრძნება მაქვს, რომ აი რაღაცა ხავს ეჭიდებიან, იმიტომ რომ ყველამ ძალიან კარგად ვიცით. დღეს თუ ხვალ, ოღონდ ეს ხვალ არ არის წლების მერე, ან ბევრი თვის მერე, ეს ყველაფერი დამთავრდება, იმიტომ რომ ყველა ესეთი ავტორიტარიზმის და დიქტატურის პრინციპია ესეთი, რომ ბოლომდე უნდა გაიტანოს შენი, ყოველ შემთხვევაში უნდა ეცადო. და ნუ რატომაც განსაკუთრებულად მიყვარს კიდევ ჩემი ერი ქართველი არის ის, რომ აი ძალიან ცხადად როცა ვხედავთ უკვე რომ ქვეყანა სერიოზული საფრთხე ექმნება, მაშინ ყველა იღვიძებს, ყველა ფხიზლდება და ყველა გამოდის გარეთ იმისთვის რომ დაიცვას თავისი სამშობლო და დღეს ჩვენ ყველა ამას ვაკეთებთ. აი როგორ შეიძლება ეხლა მე ჩავატარო კონცერტი ახალ წელს, რომელიც დაგეგმილი იყო და გავაუქმე, დავდგე იქ და მოვატყუო ჩემს მსმენელს და უთხრა რომ გილოცავთ ახალ წელს და ნუ იყავით ბედნიერები და ყველაფერი ძალიან კარგად არის და მე დავდგე ვიმღერო და რაღაცა ვიცეკო და გავართო ხალხი და ეს ჩემი რაღაცა ემოცია გადავდო და ეს ჩემი შემოქმედება წარვადგინო, როცა ვიცი რომ ჩემნაირი ადამიანი აბსოლუტურად უდანაშაულოდ ზის ციხეში, რომელსაც არაფერი დაუშავებია, აი როგორ უნდა გავაკეთო ეს უბრალოდ მე ვერ წარმომიდგენი, ანუ მართლა ის უტიფარი ხო არ ვარ, ხო? ანუ როგორ შეიძლება აი გაღიმებული ვიდგე სცენაზე, როცა ვიცი რომ ათეულობით ესეთი ადამიანი ნაწამები ზოგი სახლშია, დასისხლიანებული და თავგახეთქილი და ზოგი კიდევ უსამართლოდ ზის ციხეში, ამას დიდი ბოროტება ხო არაფერი არ არსებობს საერთოდ, როცა უსამართლოდ ადამიანს გამოკეტავ 4 კედელში და აუბედურებ მასაც, უფუჭებ მთელ ცხოვრებას, ყოველ შემთხვევაში იმ რეალურ დროში, თორე ისინი გამოვლენ ძალიან მალე ჩვენთან ერთად იქნებიან ნამდვილი გმირები, იმიტომ რომ ისინი არიან მსხვერპლი აი ამ რეჟიმის. მათი მშობლები იმ დღეს შემხვდა ანდროს დედა და აი ძალიან ბევრი ვეხუტა, იცით აი რა რთულია დედისთვის და მშობლისთვის ზოგადად გაზარდა შვილი, ესეთი საოცარი შვილი გაზარდა და დღეს აი ესე არაფრის გამო ზის 4 კედელში. აი რა დემოკრატიაზე ვლაპარაკობთ, მართლა მე არ მესმის უბრალოდ ჩემთვის ისეთი წარმოუდგენელი ეს ყველაფერი, რაც აი ეხლა ჩვენ თვალწინ ხდება, მაგრამ ერთადერთი რაღაც მამშვიდებს და მაბედნიერებს. აი დღეს თუ რამე შეიძლება გამაბედნიეროს, არის ის, რომ ჩემი ხალხი ძალიან ჭკვიანი, ძალიან მოაზროვნე, ძალიან შეუპოვარი დგას ქუჩაში, აპროტესტებს და გააპროტესტებს ყოველთვის, იმიტომ რომ ჩვენ უკვე მივხვდით, რომ საქმე გვაქვს აი ამ მართლა ომთან, განა იმ მშვიდობასთან, რაზეც თვითონ აპელირებდნენ, რომ ჩვენ მოვიტანთ მშვიდობას, ჩვენ დღეს გვაქვს რეალურად ომი და ბრძოლა. ან უნდა გადარჩეს ჩვენი ქვეყანა, ან უნდა დავკარგოთ ყველაფერი და მე ზუსტად ვიცი და დარწმუნებული ვარ, რომ თითოეული ჩვენგანი, თითოეული ადამიანი, ვინც ქუჩაში დგას, ბევრი ვერ ახერხებს გამოსვლას, ხო, სხვადასხვა მიზეზის გამო, არავინ არ ვაპირებთ გაჩერებას, მეგობრებო. ჩვენზე კარგად იცით თქვენ როგორ წააგეთ არჩევნები. ალბათ მოლოდინი ქონდათ რომ გაჩერდებოდა, სადღაც გაწყდებოდა ეს პროტესტი, იმიტომ რომ ჯერ ესეთი მოდით შევთანხმდეთ, რომ წარმოდგენა არ ქონდა არც ერთ ჩვენგანს თუ შეიძლებოდა 30 დღის განმავლობაში აქცია არ შეწყვეტილიყო. ასეთი რამ არ მომხდარა ამ ქვეყანაში.